შეიძლება რაღაც ტიპის მოლაპარაკება შედგეს და საბოლოოდ თქვენი მოთხოვნებიც იქნას გათვალისწინებული და დედაქალაქშიც მეტროს მუშაობა აღდგეს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა რომ ინტერესდებით ჩვენი პრობლემით. მე იურიდიულ შეფასებებს ვერ გავაკეთებ, ამაზე კომპეტენტურმა ხალხმა და პიროვნებებმა გააკეთეს შეფასება, შესაბამისად მე არ მოგვს კომპეტენცია იურიდიული მიმართულებით რამე ვისაუბრო. რაც შეეხება შეთანხმების საკითხს, აუცილებლად უნდა დადგეს შეთანხმების საკითხი, არის მერიდან მზაობაც, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდანაც არის მზაობაც და არის გასათვალისწინებელი ის, რომ ქალაქი არის კოლაფსში და აუცილებლად უნდა აღსდგეს მეტროს მუშაობა. შესაბამისად ვიმედოვნებ, რომ შეთანხმება შედგება უახლოეს დღეებში, უახლოეს მომავალში და მოძრაობა აღდგება და აღარ იქნება პარალიზებული ქალაქი. აი მინიმუმი რა პირობაზეც შეიძლება დათანხმდეთ თქვენ? ჩვენ შეთავაზებები არაერთი გავაკეთეთ მედიაციის ფარგლებშიც, კომპანიასთან შეხვედრის ფარგლებშიც. შეიძლება ეს ჩვენი მოთხოვნა გაიწეროს დროში, როგორ აუცილებლად უნდა გაიწეროს ისე, რომ ხალხი იყოს კმაყოფილი და ამ პროცესებს შედეგი დაუდგეს, როგორც ღირსეული ამის გამოყენება. ბატონ ზაზა, ვიცემერმა თქვა, რომ შეიძლება შეთანხმდეს თქვენთან, მათი მხრიდან იყოს ასეთი შეთანხმება, რომ ერთ წელიწადში გადაიხედება თქვენი საკითხი. ეს არის პირობა, რომელმაც შეიძლება თქვენ დაგაკმაყოფილოთ? არა, ერთ წელიწადში საკითხის გადახედვაზე გუშინ მერი მობრძანდა და ვიცემერი და შეხვდა გაფიცულებს და კავშირი გაგვეთიშა ჩვენ ზაზა ბარბაკაძესთან, შევეცდებით აღვადგინოთ ეს კავშირი. ჩვენ მოგიყევით, რომ დღეს სახალხო დამცველი და მისი აპარატის თანამშრომლები იმყოფებოდნენ გდანში, იქ სადაც მეტროს მემანქანეები გაფიცვა გრძელდება და ამ შეხვედრის შემდეგ მან თქვა, რომ თითეული გაფიცულის ინტერესებს დავიცავთ. ჩვენ ასევე მოუსმინეთ ვიცემერს, რომელიც საუბრობდა, რომ სამართლებრივი ჩარჩოებს გაცდენილია პროცესი და რომ სირცხვილია ის, რაც ხდება. ზაზა ბარბაკაძესთან ვაგრძელებთ საუბარს. დიახ, რა ესეთი პირობა რამდენად დამაკმაყოფილებელია თქვენთვის, როცა არის საუბარი, რომ ერთ წელიწადში გადაიხედება, ვინაიდან ახლა არანაირი რესურსი არ არსებობს ბიუჯეტში თქვენი ხელფასების მოსამატებლად? გუშინ ბატონი მერი და ბატონი ხვალაძე იყვნენ მობრძანებული გაფიცულებთან, შეხვდნენ და აქ დააფიქსირეს მათ თავისი პოზიცია, მოისმინეს ხალხის პოზიციაც, მაგ პოზიციას რაც დააფიქსირეს, გუშინ გაფიცულები არ დათანხმდნენ და დღესაც არის მზაობა იმისა, რომ პირობები აუცილებლად შეთანხმდეს. გაფიცულებიც არიან პირობებზე, რა თქმა უნდა, იმ პირობებზე წამსვლელი, რომელიც ჩვენ დავაყენეთ დროში გაწერილად, თუმცა ამ ეტაპისთვის, ამ წუთში გადაწყვეტილება ჯერ არაფერზე არ არის მიღებული და ვიმედოვნებთ, რომ უფრო მკაფიო იქნება გადაწყვეტილების არსი. ბატონ ზაზა, ასეთი კითხვა მაქვს. თუ მერიის მხრიდან თქვენთვის მისაღებ პირობებზე დაიწყო საუბარი, აქედან რამდენ ხანში ყველაზე ახლოს შეგიძლიათ, რომ ისევ მეტროს მანქანებს მიუსხვდეთ, ასე ვთქვათ, და გააგრძელოთ მუშაობა? იმიტომ რომ აქ საუბარია, რომ თქვენ შიმშილობდით, გაფიცულები ხართ, რაღაც ფიზიკურად სისუსტეზეა საუბარი, ანუ გაფიცულები სვის დასრულებიდან რამდენ ხანში შეგეძლებათ მუშაობის გაგრძელება? იმიტომ რომ ხომ გესმით, რომ თბილისელებისთვის ალბათ ყველა წუთს აქვს მნიშვნელობა, როცა მეტროს ფუნქციონირებას ეხება საქმე. ცხადია და კიდევ მინდა რომ ოდიში მოუხადო საზოგადოებას დისკომფორტისათვის. ეს არის საოცრებად გადაწყვეტილების სიჩქარეზე დამოკიდებული, რამდენ ხანში იქნება გადაწყვეტილება მიღებული. თუ ახლოვე საათებში იქნა შეთანხმება შემდგარი ხვალდილიდან, მეტროპოლიტენი დაიწყებს მუშაობას, რადგან ნაშიმშილებ ხალხმა უნდა აღიდგინოს ენერგია, დაისვენოს, გამოიძინოს, მოწესრიგდეს და ხვალდილიდან ჩვეულ რეჟიმში უნდა აღდგეს მოძრაობა შეთანხმების შემთხვევაში. გასაგებია. დიდი მადლობა ზაზა ბარბაკაძეს, მეტროს მემანქანეს, რომელიც გაფიცულია და იმყოფება გლდანში, სადაც დეპოში ისინი აი პროტესტს წარმართავენ. ჩვენ გადავდივართ თემაზე.